ნატოს ანტისარაკეტო თავდაცვის სისტემის საპასუხოდ კალინინგრადის სამხედრო ბაზის მილიტარიზაცია ვლადიმერ პუტინის პარანოიის ნაწილია. ამ შესახებ შეერთებული შტატების სენატორმა ჯონ მაკეინმა ლიტვაში საპარლამენტო კომიტეტებთან შეხვედრაზე განაცხადა. სხდომას რუსი ოპოზიციონერი ბორის ნემცოვიც ესწრებოდა. ამერიკელმა სენატორმა უკრაინასა და ბელორუსში შექმნილ პოლიტიკურ ვითარებაზეც ისაუბრეს და ევროპელ ლიდერებს კიევსა და მინსკზე ზეწოლის გაგრძელებისაკენ მოუწოდა. Our missile defenses are defensive. შეერთებული შტატების ანტისარაკეტო სისტემა მხოლოდ თავდაცვით მიზნებს ემსახურება და საფრთხეს არავის უქმნის. რუსები კი საპასუხოდ კალინინგრადში სამხედრო პოტენციალს ზრდიან, რაც ვლადიმერ პუტინის პარანოიის ნაწილია. რუსეთმა უნდა გაიგოს, რომ ანტისარაკეტო სისტემა საფრთხეს არავის უქმნის. ამ სისტემებმა თავის დროზე დიდი როლი ითამაშეს ცივი ომის დასრულებაში.